Sit was it with the Premier League? Argaizema, it's Kadaba, Pala Social Package. It's Kaishi, I touch you. Aradai Rukanunubara, remember the Kadaba. Sami Christianul Pinola is a song with Hover. Patriarchy, what is she? I need a training cover. Don't ask me. I'm not going to ask you. I'm not going to ask you. Ara
მიუხედავად იმისა, მე შეიძლება სხვა პოლიტიკური შეხედულება მქონდეს, მაგრამ პირველ რიგში თქვენ ხართ ჰოთელი, მეორე რიგში ქალაქის მერე, მესამე რიგში ჩემი უფროსი. არავის არ ეგონოს ეს. მე თქვენ გამგებ. ხმლით დავდგებით თქვენს გვერდზე ყოველთვის. მე კი რა გავაკეთე? მოსახლეობის და როპირდებიან გიბადონო დაგეხმარებითო და თქვენში 1000 ლარის მეტი რომ არ არის თითოეულ მუნიციპალიტეტზე და იმათაც რომ ვერ ეხმარებით. მე შეიძლება ასებს გავხსნა. ასებს გავხსნა. მე სოციალურ პაკეტს დავამატეთ სადღაც 250.000 ლარი. არ არის ეს სწორი ფორმა. არ არის ეს სწორი ფორმა. ეს არ არის ის მიზანი, რისთვისაც მოვედი. როგორ არიგოთ აკა პრემიები და ავიღოთ პრემიები. აბა ოდნა გაიხედეთ გვერდზე. გარეთ გაიხედეთ და ნახეთ ხალხი რა სიტუაციაშია. ისინი რა სიძახიან ისინი? 50 ლარს ყველა დადე და მიცემ. არო, კარგად არიცი კეთო. ეხლა მიგუმეთას გაოცებულები არიან. თქვენ საჯარომ ახალი შესაძლოა, ხა ჩვენ საათო დაგვეშველებო. დიდი ბოდიში რომ გაწყვეტიეთ. ჩვენ არიან გადმოსული შეტევაზე. ოცნების წარმომადგენლები, მიტომაც ნავადაში ისეთი. ეს საერთოდ არ მოხდება, ხედავთ. რას ხრიხართ იქ, რატომ ხართ იქ? აგერ არის ამდენი ხალხი და განაწილებული ადგილები. ეს არის არსობის. არ შეიძლება რა ასე მოქცევა. ჯუტულება, მიტომ ჩვენ მას გერმანია მე უშინაც ბახსენე. ეთილი ინებონ პარლამენტის ყველა წევრმა, მისი უმცირესობა, მისი უმრავლესობა. ყველა მინისტრმა, პრეზიდენტის ჩათვლით მოიკლონ ხელფასები. გადაიტანონ ისევე როგორც ხდება პარლამენტში და გაზეთონ ამით. და არა ჩვენ და